ინფორმაციის საიმედო წყარო, ყველაზე აქტუალური და საინტერესო პოლიტიკური და საზოგადოებრივი საკითხები. მოსაზრებებისა და პროგნოზების არგუმენტირებული და პასუხისმგებლიანი გაზიარება. ჩვენს მომკითხებს და მსჯელობთ გადაწყვეტილებების მიღებ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პირველ პირებთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია კვირის ინტერვიუ. ხატია მოისტრაფიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ეთერშია კვირის ინტერვიუ, ხატია მოისტრაფიშვილთან ერთად და ჩვენ ტრადიციულად კვირის მიმდინარე აქტუალურ პრობლემებზე ვსაუბრობთ. დღეს კვირის ინტერვიუს კითხვებს უპასუხებს საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი ბატონი არჩილ დალაკვაძე. ბატონო არჩილ, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. შუადღე მშვიდობის, მოგესალმებით, ხატია, მოგესალმებით ჩვენ საზოგადოებას. მინდა პირველ რიგში დამატებები უსურვლო თქვენს გადაცემას. და მზადვარ უპასუხო კითხვებს. დიდი მადლობა, ბატონო არჩილ. დავიწყოთ ბუდაპეშტში გამართული კონფერენციით. ბუდაპეშტში იცის ჩვენმა მსმენელმა გაიმართა კონსერვატიული კოალიციის კონფერენცია და ტრადიციულად ამ კონფერენციასაც მოყვა რადიკალურად განსხვავებული შეფასებები. თქვენ როგორ გაიგეთ ირაკლი ღარიბაშვილის და ვიქტორ ორბანის გზავნილების შეფასებები აქაც და ევროპარლამენტშიც იყო არაერთგვაროვანი და მაინტერესებს რითი იყო ეს გამოწვეული თავად განცხადებების შინაარსი თუ ტრადიციულად ეს არის ჩვენი ტრადიცია, რომ ყველა განცხადებას მოყვეს რადიკალურად განსხვავებული შეფასებები. დიახ. უდავოდ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მოვლენა არის. თავად კონფერენცია არის ამერიკული ორგანიზაციის მიერ დაფუძნებული აწრეულების წინ. ერთ-ერთი პირველი, ვინც ამ კონფერენციას მიმართა, გახლავთ ამერიკის პრეზიდენტი რონალდ რეიგანი. და ამას უკვე აქვს აწლეულების ტრადიცია, როდესაც კონსერვატორები, კონსერვატორი პოლიტიკოსები, სამოქალაქო საზოგადოება იკრიბება და ერთგვარად აჯამებს იმ სამუშაოს, რომელიც გასწიეს, მსჯელობს იმ საკითხებზე, იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც მათი აზრით არის აქტუალური მსოფლიოში. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის წევრმა ქვეყანამ, უნგრეთმა და უნგრეთის ლიდერმა, პრემიერ-მინისტრმა მიიწვია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი ამ კონფერენციაზე. მას ჰქონდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი გამოსვლა, ძალიან დაბალანსებული გამოსვლა, სადაც მან აბსოლუტურად ზუსტად გადასცა ის გზავნილები კონფერენციის მონაწილეებს, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და თითოეული მოქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი. პრემიერ-მინისტრის გამოსვლა ეხებოდა საქართველოს ისტორიას, საქართველოს აწყოს და მომავალს. მან ისაუბრა იმ კულტურაზე, ტრადიციებზე და მემკვიდრეობაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის და თითოეული მოქალაქისთვის გახლავთ ძალიან ძვირფასი. ისაუბრა ასევე აწყოზე და ისაუბრა საქართველოს ევროპულ მომავალზე. ჩვენ არაერთხელ გვითხავს, რომ საქართველოს თავისი თავი ევროპულ ოჯახში წარმოუდგენია, სწორედ თავისი კულტურით, თავისი იდენტობით, თავისი ტრადიციებით, და ვთვლით, რომ ევროპული ოჯახი თუ არის ძლიერი, თუ არის წარმატებული, როგორც ეკონომიკურად, ასევე პროგრესის და ცივილიზაციის თვალსაზრისით, არის იმიტომ, რომ წევრმა ქვეყნებმა, ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა ამ ევროპულ ოჯახში შეიტანეს სწორედ საკუთარი წვლილი ისტორიით, კულტურით და იმ შესაძლებლობებით, რომელსაც თითოეული ერი, თითოეული ქვეყანა ქმნის. და ჩვენ და საქართველოსაც ზუსტად ასე წარმოუდგენია ევროკავშირის წევრობა. მან ისაუბრა ასევე იმ მნიშვნელოვან ღირებულებებზე, როგორიც არის თავისუფლება, როგორიც არის ერთგულება, ოჯახის თანასწორობა, ტოლერანტობა, ტრადიციები, ქრისტიანობის მნიშვნელობაზე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ისაუბრა ასევე სხვა კონფესიებზეც, რომლებიც საქართველოში უკვე საუკუნეების განმავლობაში ეგრეთ პრემიერმა ასევე აღნიშნა, რომ ეს არ ნიშნავს პროგრესის უარყოფას, ბატონო არჩილ. თუმცა მიუხედავად ამისა, ასრთა სხვადასხვაობა მაინც გამოიწვია ამ განცხადებამ. ოპოზიციამ სხვადასხვა გვარად შეაფასა. მათ შორის ამბობენ, რომ რეალურად არ ეწინააღმდეგება ყოველივე ეს ევროპის გაცხადებულ ინტერესებს და რა საჭირო იყო დაუშვათ ესე ჩაშლა. თქვენ ეთანხმებით ამ პოზიციას?
ანუ რაც ვისაუბრე ზუსტად ამის არგუმენტაცია მოვიყვანე რომ არა თუ ეკლინააღმდეგება ეს ევროპის ძირეულ და ფუნდამენტურ ღირებულებებს რის გარშემოც ევროკავშირი არსებობს არამედ პირიქით ზუსტად ჩვენ მიგვაჩნია და მეც ეს გითხარით რომ ევროპულ ოჯახში თითოეული სახელმწიფო სწორედ თავისი იდენტობით თავისი ისტორიით თავისი შესაძლებლობებით შედის ახლა კი გიპასუხებთ კითხვაზე თუ ვისი კრიტიკული პოზიციები გამოიწვია ამ კონფერენციაში მონაწილეობამ სინამდვილეში ვისაც ესე იწყინა და ვინც არის უდავოდ გაღიზიანებული ამ ამბით რომ საქართველოს აქვს ასეთი ღირებულება ეს არის ფსევდო ლიბერალური პოლიტიკური ჯგუფები რომელთა ერთადერთი დღესდღეობითი გახლავთ ის რომ როგორმე წაშალონ როგორმე გაანადგურონ და როგორმე დააზიანონ ის მთავარი ფუნდამენტი და ღირებულები რაზეც ჩვენი ქვეყანა ასწრეულების განმავლობაში გადაგიდეთ საქართველო დღესაც ინარჩუნებს მსოფლიოში თავის უნიკალურ როლს და თავის უნიკალურ იდენტობას რისთვის ჭირდებათ მათ ეს ჭირდებათ იმისთვის რომ მორალისგან დაცლილი ღირებულებებისგან დაცლილი საზოგადოება და ქვეყანა რა თქმა უნდა ფსევდოლიბერალური ჯგუფებისთვის არის უფრო მეტად მოწყვლადი მათ ამ შემთხვევაში შეუძლიათ რომ მიიღონ ნებისმიერი გადაწყვეტილება საქართველოსთან დაკავშირებით მიიღონ ხელისუფლებაში როგორღაც დაბრუნების შანსები და მათ მხოლოდ ასე შეუძლიათ რომ საზოგადოება დააბნიონ შეიყვანონ დეზინფორმაციით პროპაგანდით შეიყვანონ საზოგადოება ისეთ გაუგებრობაში როდესაც უკვე ქვეყნის მართვა მათი მეთოდებით იქნება ძალიან ადვილი და გახდება შესაძლებელი ჩვენ ნახეთ პირველი სერია ამის მცდელობის საქართველოში და ეს იყო 10 წლის წინ როდესაც ქართული საზოგადოება ძალიან კარგად მიხვდა თუ რისკენაც მიდიოდა ქვეყანა და უარი უთხრა ზუსტად ამ ფსევდო ლიბერალების ჯგუფს და კლანს ხელისუფლებაში ყოფნაზე და ისინი გაისტუმრა ხელისუფლებიდან მაშინაც თუ გახსოვთ მაშინდელი ხელისუფლებაში მყოფი ფსევდო ლიბერალური ჯგუფი რომელმაც საზოგადოების თვალის ასახვევად და მოსატყუებლად დაირქვა ნაციონალური მოძრაობა სინამდვილეში არაფერი ნაციონალური და ეროვნული არ იყო მათქმედებებში და მათღირებულებებში მოატყუეს საზოგადოება გარკვეული დროით და სწორედ ეროვნული ნაციონალური იდეების სახელით იმის სახელით რო თითქოს ისინი იცავდნენ თავისუფლებას იცავდნენ საქართველოს და ჩვენს ტრადიციებს მათ დაანგრიეს ყველაფერი ქართული თითქმის და დაანგრიეს ყველაფერი ევროპული და ასამარეს ამ ქვეყანაში დავიწყოთ იმით თუ როგორ ექცეოდნენ ეკლესიას როგორ ექცეოდნენ ისტორიას, როგორ ექცეოდნენ ისტორიკოსებს, როგორ მოექცნენ ინტელიგენციას, თუ როგორ ზედაპირული გახადეს პოლიტიკა და გადაწყვეტილებების მიღების პროცესი და როგორ გადაინაცვლა საქართველოს რეალურმა ინტერესებმა, ადამიანის უფლებებმა და ჩვენი მოქალაქეების ინტერესებმა უკანა პლანზე, მათ ჰქონდათ ერთადერთი გამართლება და დევიზი და ამბობდნენ რომ რეფორმებისთვის, ცვლილებებისთვის ადამიანები თუ მოკვდებიან, ადამიანებს თუ დახვრეტენ ქუჩაში, ისტორიკოსებს თუ ჩარეცხილებად გამოაცხადებენ, თუ ძეგლებს გადააკეთებენ და თუ ეკლესიაზე იქნება შეტევა, ეს გამართლებულია, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ მნიშვნელოვან რეფორმებს. აი ეს იყო მათი მორალი, თუ როგორ დაამთავრეს პოლიტიკაში ყოფნა და ხელისუფლებაში ყოფნა, ეს ჩვენ ყველამ კარგად ნახეთ, თუმცა უნდა გვესმოდეს რომ ეს ძალა არსებობს დღეს საქართველოში, არსებობს ასევე მსოფლიოში სხვადასხვა ადგილას და ისინი არიან მუდმივ მცდელობაში, რომ როგორმე სხვა გზით, არა არჩევნებით, არამედ სხვა გზით, საარჩევნო ყუთის გვერდის ავლით, პროპაგანდით, დეზინფორმაციით, დესტაბილიზაციით როგორმე დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. სწორედ ამიტომ გაღიზიანდნენ ისინი იმ გზავნილებზე, რაც ჰქონდა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილს უნგრეთში ამ კონფერენციაზე, თუმცა ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი იდენტობის, ჩვენი ისტორიის დაცვით, ჩვენი წმენის დაცვით და იმ ღირებულების დაცვით, რასაც ჩვენმა წინაპრებმა შესწირეს თავისი ცხოვრება, თავისი სიცოცხლე და მოღვაწეობა, შევძლებთ მხოლოდ და მხოლოდ რომ გავხდეთ ევროპული ოჯახის ღირსეული წევრები და შევძლებთ მხოლოდ რომ მომავალში ჩვენი ადგილი მსოფლიოში იყოს დაცული და გარანტირებული. ეს უდავოა
და ამ ქვეყნის ყველა პატრიოტს, ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს, ვინც თავის ისტორიას იცნობს, ეს ძალიან კარგად ესმის და სწორედ ამ ადამიანებს ესაუბრებოდა პირველ რიგში პრემიერ-მინისტრი, ის ასევე ესაუბრებოდა ევროპას, რომელსაც აწუხებს იგივე გამოწვევები, რაც საქართველოს. თქვენ არ ფიქრობთ, რომ ეს არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, რომ დღეს თანამედროვე დროში ფსევდოლიბერალების პროპაგანდამ, მათმა ცდელობამ, რომ გაანადგურონ ღირებულებები და მორალი მთლიანად წაშალონ, ეს არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ეს არის საქართველოსთან ერთად სხვა ევროპული სახელმწიფოების პრობლემას. და სწორედ ამიტომ იყო, რომ ათწლეულების წინ ეს კონფერენცია, ეს მოძრაობა დაფუძნდა მას და ამ კონფერენციას ვიმეორებ ერთ-ერთი პირველი, ვინც კონფერენციას მიმართა, გახდა სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბატონი რონალდ რეიგანი. სხვა გამორჩეულ ლიდერებსაც მიუღიათ მონაწილეობა ამ კონფერენციაში, რომელშიც დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობდა. კი ბატონ, ბატონ არჩილ, ხა რაც შეეხება ციტირებას, მოვიყვან თქვენი განცხადებიდან: ევროპული ოჯახის ღირსეულ წევრობაზე ვისაუბროთ, ეს არის ალბათ ყველაზე სანუკვარი და ესეთი მიზანი ქართველი ხალხის. ამ ბოლო პერიოდში, ბოლო კვირების განმავლობაში ძალიან არის გააქტიურებული საქართველოსა და პარტნიორებს შორის ურთიერთობები, ხორციელდება ვიზიტები, როგორც საქართველოდან დასავლეთში, ასევე ჩვენთან ჩამოდიან ჩვენი დასავლელი პარტნიორები. რა არის ამ საუბრების მთავარი გზავნილები, რაში ხედავენ ისინი პრობლემებს იგივე 12 პუნქტიან რეკომენდაციებთან მიმართებაში? ვიცით, რომ კლავაც გვაქვს უზარმაზარი პრობლემა პოლარიზაციასთან დაკავშირებით, მათ თუ აქვთ რაიმე შეხედულება, როგორ შეიძლება ამ პოლარიზაციის მეტნაკლებად განეიტრალება? გვაძლევთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის და მინდა ვთქვა, რომ ყველას გვახსოვს წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში, ჩვენი ოპონენტები, ოპოზიცია, გვაკრიტიკებდა მუდმივად იმისთვის, რომ თითქოს საქართველო გააქრა საერთაშორისო დღის წესიდან, არც კონფერენციებზე აღარ გვიწვევენ, არც საქართველოს საკითხს აღარ ეხმიანებიან მსოფლიო პოლიტიკოსები, თითქოს მაღალი დონის ვიზიტებით საქართველოში აღარ იყო და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ დასავლეთ ევროპის და მსოფლიოს ამყვანი პოლიტიკოსები ჩამოდიან საქართველოში ამ მნიშვნელოვან პერიოდში, როდესაც ჩვენ ვართ ევროინტეგრაციის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფაზაში, როდესაც საქართველოსთვის განიხილება იყო განხილული და საქართველოს მიენიჭა ევროპული პერსპექტივა და განიხილება კანდიდატის სტატუსის მინიჭება. რა თქმა უნდა, ეს არის გარდამავალი ეტაპი, თავისთავად საბოლოო მიზანი არის ევროკავშირის წევრობა, ევროპულ ოჯახში გაწევრიანება და კანდიდატის სტატუსი, ეს ფორმატები, ევრორეკომენდაციები, ეს ყველაფერი გახლავთ შესაძლებობა და საშუალება იმისთვის, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრები. საზოგადოებამ განსაჯოს, რამდენად მართალნი იყვნენ ეს ოპოზიციური ჯგუფები, რომელიც ცდილობდნენ თავის ქვეყანას დაეკნინებინათ, ფაქტია, რომ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი, პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, ასევე სხვა საგარეო საქმეთა მინისტრები საქართველოში ჩამოდიან უკეთოების განმავლობაში. ეს არის ქვეყნისთვის პოლიტიკური მხარდაჭერა და ეს არის გზავნილი, რომ საქართველო ევროპული ოჯახისთვის არის მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ როგორც საქართველოს სურს და საქართველო განიხილავს ევროკავშირში გაწევრიანებას, ასევე ევროკავშირი განიხილავს, რა თქმა უნდა, საქართველოს პარტნიორად. არაერთხელ და არაერთ ანგარიშში შეგვიძლია მოვიკითხოთ, რომ ამ რეგიონში საქართველო არის დასავლეთის ერთ-ერთი ყველაზე საიმედო მოკავშირე და რა თქმა უნდა ევროპელი ლიდერებიც ფიქრობენ და განიხილავენ საქართველოს როგორც მნიშვნელოვან პარტნიორს. და ახლა ვარ ზუსტად იმ პროცესში, სადაც ჩვენ გვჭირდება კონსოლიდაცია, გვჭირდება ერთიანი პოზიცია საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ კურსთან დაკავშირებით. მე შეგახსენებ ხატია, რომ 2017-18 წელს, როდესაც ქართულ მოოცემულ საზოგადოების მხარდაჭერით გაატარა საკონსტიტუციო რეფორმა და ჩაწერა კონსტიტუციაში საქართველოს ევროპული არჩევანის შესახებ, ამ ოპოზიციიდან
უდიდეს მონაწილეობა მაშინ არ დაუჭირა მხარი ამ კონსტიტუციას და ამ ჩანაწერს, თუმცა დღეს ისინი ფიქრობენ, რომ ეს აღარ ახსოვს საზოგადოებას და გამოდიან ძალიან ხმამაღალი განცხადებებით, თუ თითქოს ყველაფერს აკეთებდნენ და ყველაფერს აკეთებენ დღეს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. ეს არ არის სიმართლე. სინამდვილეში ისინი ყველანაირად ცდილობენ, რომ დაბლოკონ საქართველოს კანდიდატურა და ეს რისთვის ჭირდებათ, ამაზე უკვე ოპოზიციის ლიდერებმა ისაუბრეს, მათ ეს ჭირდებათ იმისთვის, რომ დაბრალდეს საბოლოო ჯამში შემდეგ ხელისუფლებას, თუ კანდიდატის სტატუსის მიცემა კიდევ გადაიდება და ამით გარკვეული დესტაბილიზაცია ბილიზაცია მიიღონ და რიგარეშე არჩევნები გვინდაო 2024 წელსო, ესეც 70-დან. რა შეხება ევრო რეკომენდაციებს, მე გარწმუნებ, რომ ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესში ხელისუფლება მაქსიმალური პასუხისგებლობით ხელმძღვანელობს და ჩვენ არ დავტოვებთ საქართველოს მხარეს არცერთ მიზეზს, არცერთ შეუსრულებელ პირობას, რომელიც შეიძლება გახდეს გადაწყვეტილებაზე თავშეკავების საფუძველი ევროკავშირისთვის. ჩვენ შევასრულებთ ყველა პირობას, შემდეგ უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება არის ევროკავშირის მისაღები. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა, რომ შეუქმნათ ზედმეტი მოლოდინები ვინმეს და ჩვენ მომოქალაქეებმაც უნდა იცოდნენ, რომ ჩვენ ყველაფერი გვექნება გაკეთებული, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება არის მაინც ევროკავშირის მისაღები. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, თუ რა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკავშირი, რა თქმა უნდა ამაზე წინასწარ საქართველოს ხელისუფლება ვერ იტყვის, ვინაიდან ეს ჩვენზე არ არის იმდენად უკვე დამოკიდებული, რამდენადაც თავად ევროკავშირის საბჭოზე, რომელიც პოლიტიკური ორგანო გახლავთ. ერთხელ ნახეთ უკვე, რომ უკრაინამ და მოლდოვამ მიიღეს კანდიდატის სტატუსი, ჩვენ მათ ვულოცავთ, გულშემატკივრობთ, თვლით, რომ ისინი ვინაიდან ძალიან მძიმე გამოწვევების წინაშე არიან და უკრაინაში ომია, მათ ნამდვილად შეიძლება დაუყოვნებლივ კანდიდატის სტატუსი და ევროპა ვალდებულიც იყო, რომ მიეცა მათთვის ასეთი სტატუსი, თუმცა მერე ასევე ვნახეთ ევროკავშირის შეფასება, სადაც მათივე დასკვნებით საქართველო ასოცირებულ ტრიოში ერთ-ერთი საუკეთესო გახლდათ რეფორმებით და მაშინაც კი ერთი წლის წინაც საქართველო იმსახურებდა ობიექტურად კანდიდატის სტატუსს. თუმცა ვნახეთ, რომ არ იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული. სწორედ ამიტომ ჩვენ ძალიან პასუხისგებლიანად ვეკიდებით ამ თემაზე ჩვენს მოქალაქეებთან და ჩვენს საზოგადოებას. რაც ჩვენზეა დამოკიდებული, ვპირდებით, რომ 100%-ით ყველა პირობა იქნება შესრულებული. რაც შეეხება დეპოლარიზაციას, ანუ ეს ტერმინი სულ უფრო ხშირად ისმის და მკვიდრდება ჩვენი ქვეყნის სასაუბრო ენაში, რეალურად მოქალაქეებს რომ აუხსნათ, ეს დეპოლარიზაცია სინამდვილეში არის პოლიტიკურ პარტიებს შორის დაძაბულობის შემცირება, კონფლიქტის შემცირება, ტემპერატურის დაწევა და უფრო საქმიან პოლიტიკაზე გადასვლა, უფრო შედეგიან პოლიტიკაზე გადასვლა, უფრო მშვიდ პოლიტიკაზე გადასვლა, სადაც მოქალაქეები დაინახავენ, რომ პარტიებს აქვთ განსხვავებული მოსაზრებები ამა თუ იმ სფეროში, რეფორმებს, განაცხადებს სხვადასხვანაირად ხედავენ, მაგრამ როდესაც საქმე ეხება ეროვნულ ინტერესებს, იქ არის ერთიანობა და იქ არის შეთანხმების რესურსი. დღეს რამდენად არის ეროვნული ინტერესების გარშემო რადიკალური ოპოზიცია მზად, რომ შეთანხმებული იყოს ხელისუფლებასთან, მე მგონი ამას ძალიან კარგად ხედავენ ჩვენი მოქალაქეები. არა თუ შეთანხმება პირიქით, ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ დააზიანონ საქართველოს ეროვნული ინტერესები. ამაზე პასუხისგებელი არის ხელისუფლება და იციან, რომ ამით შეიძლება საარჩევნო უთის გვერდის ავლით როგორმე დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. ეს არის მათი მუდმივი მცდელობა. ამიტომ პოლარიზაციის შემცირებას, აი მე და თქვენ, რომ კონფლიქტი გქონდეს, ჩვენ კონფლიქტის დაძლევას და შეთანხმებას შევძლებთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს არის რა თქმა უნდა ორივე მხარის ინტერესი. როდესაც მხოლოდ ხელისუფლება ცდილობს და ეს ცდილობს არ არის არეალი სიტყვები, გაიხსენეთ, ჩვენ გავაკეთეთ ისეთი რეფორმები, რომლითაც რვა ოპოზიციური პარტია შემოვიდა პარლამენტში და ეს იმ ხალხსაც შეეხო, ვისაც თავის დროზე ერთპარტიული პარლამენტი ჰქონდათ შექმნილი.
ჩვენ შემოვიღეთ დაფინანსების ახალი სისტემა ბიუჯეტიდან ოპოზიციური პარტიების, რომ მათ ქონოდათ საშუალება კამპანიების ჩატარების, არჩევნებში მონაწილეობის, მაგრამ ხედავთ, რომ 8 თვე პარლამენტში არ დადიოდნენ, სანამ ევროპელებმა არ მოუწოდეს და ხედავთ, რომ აგერ შუალედურ არჩევნებშიც კი არ მიიღეს მონაწილეობა, თავის არ შეიწუხეს, მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტიდან ამისთვის დაფინანსებას იღებენ. როდესაც ასეთი დესტრუქციული მიდგომა აქვს რადიკალურ ოპოზიციას, ბუნებრივია ის დეპოლარიზაციაზე საუბარი მათი მხრიდან მხოლოდ სარიელი სიტყვებია. უნდა გადადგან რეალური ნაბიჯები და უნდა დაუმტკიცონ საზოგადოებას, რომ ისინიც ეთანხმებიან დეპოლარიზაციას. ეს არის ერთადერთი პუნქტი, შეიძლება ითქვას ერთადერთი პუნქტი ამ ევრო რეკომენდაციებში, რომელშიც მნიშვნელოვანი წვლილი აქვს თავისი გადაწყვეტილება და თავისი დამოკიდებულება აქვს დასაფიქსირებელი და შესატანი ამ ოპოზიციას, თუმცა დღემდე ისინი ზუსტად საპირისპირო საკეთებენ არათუ დეპოლარიზაციას. სწორედ ეს მინდა რომ კითხოთ. დაამწავონ ეს დაპირისპირება. ოპოზიციის საგარეო პოლიტიკაზე მინდა კითხოთ, თქვენ თვითონ ბრძანეთ, რომ ისინი ჯერჯერობით არიან დაკავებული აი ამ რადიკალიზმით და საკმაოდ ხმამაღლა ისმის მათი ხმა, თქვა საზღვარგარეთ. საკმაოდ აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით. თქვენ გაქვთ რესურსი, ხელისუფლების რესურსი არ შეიძლება იმაზე ნაკლები იყოს, ვიდრე თქვა ოპოზიციის რესურსი. მაგრამ მათი ხმა უფრო ხმამაღლა ისმის. ხო არ ფიქრობთ, რომ აი იქ თქვენი ხმის გაგონების მიტანის უბრალოდ პრობლემა მაინც არსებობს და რაღაც სადღაც არ არის ისეთი მასშტაბის სამუშაო შესრულებული, როგორც უნდა იყოს და როგორცაც თქვენგან ხალხი ელოდება. ძალიან მოკლედ რომ შევაფასოთ, რეალურად რადიკალური ოპოზიცია არის სიტყვით ევროპული და საქმით ანტიევროპული. ევროპელობა რას ნიშნავს? მოდით ეს კიდევ ერთხელ ერთად ვიმჟავოთ ამაზე. ევროპელობა ნიშნავს, როდესაც შენ იცავ ადამიანის უფლებებს. ევროპელობა ნიშნავს, როდესაც მედია არის მრავალფეროვანი, როდესაც პარლამენტში არის არა მხოლოდ ერთი, არამედ რამდენიმე პოლიტიკური პარტია წარმოდგენილი. ევროპელობა ნიშნავს, როდესაც საკუთრება არის დაცული. ევროპელობა ნიშნავს, როდესაც ჯანდაცვა ემსახურება მოქალაქეებს და უფინანსებს მოქალაქეებს იმ საჭიროებებს, რომელიც მათ აქვთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ქართულ მოსემამ გააკეთა საზოგადოების მხარდაჭერით ამ 10 წლის განმავლობაში, მაგრამ რაც ამ ოპოზიციამ გააკეთა, როცა იყო ხელისუფლებაში, იყო ზუსტად საპირისპირო, იყო ანტიევროპული, მათ პირდაპირ დაარღვიეს საკუთრების უფლება, როდესაც ადამიანებს გამღამობით იბარებდნენ პროკურატურაში და აჩუქებინებდნენ იძულებით საკუთარ ქონებას, მათ დაარღვიეს უფლება ჯანმრთელობაზე და ევროპული ჯანდაცვის პრინციპი, როდესაც ჯანდაცვა მთლიანად გახადეს ბიზნეს ინტერესების ტყვე და მოქალაქეების სამსახურიდან გაიყვანეს, მათ გახადეს მედია სფეროში გააკეთეს აბსოლუტურად გაუგონარი საქმე, როდესაც რეიდები ჩაატარეს ტელევიზიებში და გამოყარეს იქედან მესაკუთრეების და ჟურნალისტების და ფაქტობრივად პოლიტიკური ხელმძღვანელი დაუნიშნეს მაშინ 4 ტელევიზიას, რომელიც ქვეყანაში მაუწყებლობდა. დღეს 20 ტელევიზია მაუწყებლობს საქართველოში, ანუ 5 ჯერ მეტი ტელევიზია, და თქვენც კარგად იცით რამდენი კრიტიკული მედია არის დღეს ქვეყანაში, რომელიც ხელისუფლებას აკრიტიკებს და ამისთვის არავის რეიდებს არ ატარებს იქ და არავის არ წაურთმევია ტელევიზია და არ უჩუქებია საკუთარი პარტიული ხელმძღვანელისთვის, რაც მათ გააკეთეს. ამის გარდა ადამიანის უფლებებზე საუბრობთ, ხო? ამ ხალხმა შექმნეს სისტემური წამების სისტემა. ადამიანებს აწამებდნენ იმისთვის, რომ მათ ქონოდათ სახელმწიფოს შიში და დამორჩილებოდნენ ხელისუფლებას. ეს პრაქტიკაც ჩვენ დავასრულეთ ისლის წინა დღეს პენიტენციურ სისტემაში, საჯარო ხსულების სისტემაში არის 24000-ის ნაცვლად 10000 ადამიანი პატიმრობაში და ვერავინ ვერ იტყვის, რომ მათ შესასვლელში ხვდებიან და აწამებენ იმისთვის, რომ შემდეგ შიშის ქვეშ მოიხადონ საჯარები. აი ძალიან ბევრი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ. ჩვენი დრო სამწუხაროდ საქართველო არის ბევრად უფრო უკეთესი, ბევრად ევროპული სახელმწიფო ვიდრე იყო 10 წლის წინ. რაც შეეხება თქვენს კითხვას, კომუნიკაცია ამაზე ხელისუფლებას აქვს ყველა ფორმატში, ყველა საერთაშორისო პარტნიორთან, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ნაციონალური მოძრაობის პარტნიორები, ვისაც დღემდე აწუხებთ, რომ
ეს ძალა გავისტუმრეთ ხელისუფლებიდან და ვისაც დღემდე უნდა რომ ისინი დააბრუნოს ხელისუფლებაში. ასევე ის ფსევდოლიბერალები, რომელთაც არ მოსწონთ, რომ საქართველო იცავს მშვიდობას, უსაფრთხოებას და საკუთარ ეკონომიკას. ასევე ადამიანები, რომელთაც გარკვეული მატერიალური ინტერესები ჰქონდათ საქართველოში და ლობისტების სტატუსით იღებდნენ ჩრდილოვან ხელფასებს საქართველოს ხელისუფლებიდან 10 წლის წინ. დღეს ყველა ეს ადამიანი სხვადასხვა სტრუქტურებში არიან აქტიურები, არიან გაერთიანებული საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ და ცდილობენ რომელმე ეს ყველაფერი დაცმა ჩამოგვითვალოს, რაც არის ფაქტები, ისტორია, ამის შეცვლა უბრალოდ შეუძლებელია, ამის შეფასება შეუძლია ნებისმიერ ვისაც თუნდაც არ ახსოვს რა იყო 10 წლის წინ, მაგრამ ამის შეფასება არის ძალიან ადვილი, თუ ჩვენ ჩავიხედავთ იმ ფაქტობრივ ანგარიშებში, რომელიც მაშინ არსებობდა და რომელიც დღეს არსებობს, ხო? ამიტომ ну დავაბრალებთ ხელისუფლების კომუნიკაციის ნაკლებობას ინმესთან. ძალიან კარგად იციან ჩვენმა პარტნიორებმა რა შეიცვალა ქვეყანაში, როგორია დღეს საქართველო, როგორი იყო 10 წლის წინ, როგორ ექცეოდნენ აქ ადამიანებს მაშინ და როგორ ექცევიან დღეს. ამიტომ თუ ვინმე გამოდის დღეს კრიტიკი და თუ ვინმე დღეს ცდილობს რომ გადააკეთოს რეალობა და სიმართლე შეცვალოს, რომ თითქოს ეს საქართველო არის უფრო უარესი ქვეყანა, თითქოს აქ თავისუფლება დღეს უფრო შეზღუდულია, თითქოს სასამართლო უფრო უსამართლო არის და ასე შემდეგ, ეს არის მიზანმიმართული და აქ რა თქმა უნდა ხელისუფლებას ნამდვილად ვერ დაბრალდება ის, რომ ვინმეს ინფორმაცია არ მიუტანა და ვინმეს არ აუხსნა თუ რა გაკეთდა და რა შეიცვალა ამ ქვეყანაში. იგივე ტენდენცია შეინიშნება და ეს არის ამ საერთო კონტექსტის ნაწილი. ბატონი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, როდესაც მათ მუდმივად განმეორებით ემუქრებიან იგივე ადამიანები სანქციებით, ემუქრებიან რისთვის, რომ ამ ადამიანმა დააბრუნა სუვერენული საქართველო, დააბრუნა ადამიანის უფლებები სახელმწიფო ცენტრში, ჯანდაცვა დაუბრუნა მოქალაქეებს, პოლიტიკური პარტიები უფრო მეტი შეიყვანა პარლამენტში, ქვეყანა ინსტიტუტებით მართული გახდა და საქართველოს აქვს ეკონომიკური განვითარება და აქვს ამბიცია დღეს რომ გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი და არა ისეთი ინსტრუმენტი, როგორც ზუსტად ამ ფსევდოლიბერალებს და ამ ადამიანებს, ვინც დღეს ჩვენს ოპოზიციაში არიან, სურდათ თავის დროზე. მაგრამ რა თქმა უნდა, სანქციების მუქარით საქართველო არ შეიცვლის ნამდვილად, არჩევ კურსს და იმღირებულებებს, რომელიც არის ნამდვილად ევროპული, რომელიც ნამდვილად თავისუფლებას, ნამდვილად ტერიტორიულ მთლიანობას, ნამდვილად ძლიერ საქართველოს ემსახურება და სანქციებსაც მაშინ აქვს აზრი, როცა ის არის სამართლიანი. მით უმეტეს ალბათ არის ცნობენ კარგად ბატონ ბიძინა ივანიშვილს, როდესაც მას სანქციებით ემუქრებიან. გახსოვთ 2010-11 წლებში, 2012 წელს მან პრაქტიკულად საკუთარი სიცოცხლე გარისკა, როდესაც დაუპირისპირდა ისეთ ძალას, ვისაც ადამიანი არაფრად მიაჩნდა, ვისაც შეეძლო საკუთარი მოწინააღმდეგე უბრალოდ გაენადგურებინა და ასეთი არაერთი მაგალითი გვახსოვს. ამიტომ დღეს ეს ადამიანი არის დე ფაქტო სანქციების ქვეშ, ანუ შუაგულ ევროპაში, ევროპულ ბანკში მისი საკუთრება 2 მილიარდი დოლარი არის გაჩერებული მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მან საქართველო და საქართველოს მართვა დაუქვემდებარა ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და მთავარი ღირებულება გახადა სამშობლო და ადამიანი, რაც სამწუხაროდ წინა ხელისუფლების პერიოდში იყო აბსოლუტურად უგულებო ყოფილი და უკანა პონზე გადაწეული, გაუგებარია თუ საიდან იღებდა მაშინდელი წინა ხელისუფლება ინსტრუქციებს და რეალურად თუ როგორ და რა ინტერესებით მართავდა. იბეთა, დიდი მადლობა ბატონო არჩა, სამწუხაროდ ჩვენ ძალიან გადავაჭარბეთ, ძალიან ბევრი კითხვა დაგვრჩა, მაგრამ ვფიქრობ იმდენად ამომწურავად ისაუბრეთ იმ დასმულ კითხვებზე, რომ საინტერესო მოსაზრებები შევთავაზეთ მსმენელს. მადლობა მონაწილეობისათვის. მე ჩვენ მსმენელს ვეტყვი, რომ გადაცემის სტუმარი დღეს გახდა საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი არჩილ თალაკვაძე. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ინფორმაციის საიმედო წყარო, ყველაზე აქტუალური და საინტერესო პოლიტიკური და საზოგადოებრივი საკითხები.
მოსაზრებებისა და პროგნოზების არგუმენტირებული და პასუხისმგებლიანი გაზიარება. ჩვენს ამ კითხვებს და მსჯელობთ გადაწყვეტილებების მიმღებ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პირველ პირებთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია კვირის ინტერვიუ. ხატია მოისტრაფიშვილთან ერთად.